სტუმარი ჯონ აპენელი, აშშ-ს საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მისიის დირექტორი. საზოგადოებრივი ყურადღების ცენტრშია დამოუკიდებელი ინსტიტუტების ბედი, როგორებიცაა მაგალითად სახალხო დამცველის აპარატი და სახელმწიფო აუდიტის სამსახური. ახლა ერთგან ახალი უფროსის დანიშვნას და მეორეგან ხელმძღვანელობის მოსალოდნელ ცვლილებას ბევრი შეშფოთებით უცხერს, როგორ უწყობს USAID-ის პროგრამები ხელს ამ ინსტიტუტების დამოუკიდებლობას და ეფექტურობას. სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერასთან ერთად ვაგრძელებთ უფრო პოლიტიკურ სფეროში სახალხო დამცველის აპარატისა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მხარდაჭერასაც. ძალიან ვამაყობთ ჩვენი თანამშრომლობით ორივე ამ ინსტიტუტთან. სახალხო დამცველის აპარატთან და მის გუნდთან რამდენიმე ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა. მათი დამოუკიდებელი ინსტიტუტი ხელისუფლების მხრიდან ადამიანის უფლებებზე რეაგირებას უზრუნველყოფს. ისინი უაღრესად მნიშვნელოვან სამუშაოს ასრულებენ სხვადასხვა პრობლემაზე რეაგირების კუთხით და ცდილობენ ეს კიდევ უფრო ოპერატიულად და სწრაფად გააკეთონ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალი სახალხო დამცველის შერჩევის პროცესი მიუკერძოებლად და გამჭვირვალედ წარიმართოს და არჩეული კანდიდატი მაღალკვალიფიციური და ყველა მხარისთვის მისაღები პიროვნება იყოს. ეს ის თემაა, რასაც ყურადღებით ვადევნეთ თვალს, მით უფრო, რომ ეს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად საჭირო 12-დან 1-1 მოთხოვნაა. რაც შეეხება სახელმწიფო აუდიტის სამსახურს, როგორც ვიცით, მათ ახალი ხელმძღვანელი ყავთ, რომელსაც უახლოეს მომავალში შევხვდებით. ძალიან კმაყოფილი ვარ იმ სამუშაოთი, რომელიც სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან ბოლო 10 წლეულის განმავლობაში გავწიეთ. სახალხო დამცველის აპარატის მსგავსად ისინიც დამოუკიდებელი მაკონტროლებელი ორგანოს როლს ასრულებენ, ოღონდ სახელმწიფო სახსრების მართვისა და განკარგვის გამჭვირვალობის უზრუნველყოფის საქმეში. ჩვენ ვაგრძელებთ მათთან თანამშრომლობას. მიხარია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ანგარიშვალდებულების სამსახური ამ საქმეში ჩვენი პარტნიორია და მოუთმელად ველით ამ ძალისხმევის გაგრძელებას. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, იმედი გვაქვს კიდევ მოგვეცემა გასაუბრების საშუალება. ასევე დიდ მადლობას მოგახსენებთ.